Ჯანდაცვის ministris განცხადებით, farmaceutul companiei შორის medicamentebtan დაკავშირებით შეთანხმებული ქმედებები რეაგირების გარეშე არ დარჩენილა. Კონკურენციის სააგენტოში კომპანიების მხრიდან ვერ იქნა წარდგენილი ვერანაირი არგუმენტი, რაც სააგენტოს განსხვავებული მსჯელობის შესაძლებლობას მისცემდა. Მისივე განცხადებით, ონკოპაციენტების სრულად იქნებიან უზრუნველყოფილნი საჭირო მედიკამენტებით. Მთელი წლის განმავლობაში მოქალაქეებისთვის სრულად დაფინანსდება ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებიც. Ძალიან ცხადია ის, რომ ვერანაირი არგუმენტი ვერ იქნა წარმოდგენილი ამ კომპანიების მხრიდან კონკურენციის სააგენტოში, რაც მიცემდა კონკურენციის სააგენტოს განსხვავებული მსჯელობის შესაძლებლობას და ასეთი ფაქტი სამწუხაროდ დადასტურდა საბოლოოდ და ესეთი ფაქტი ჩვენ ქვეყანაში ასეთი მკაცრი რეაგირების შემდეგ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აღარ განმეორდება, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ყურადღებით ვართ. Თქვენ იცით, რომ ჩვენ ამისთვის სპეციალური ბაზებიც კი გვაქვს შექმნილი, ყოველდღიურად მონიტორინგს უწევთ როგორც ონკოლოგიურ, ასე ნებისმიერ მედიკამენტების ბრუნვას ფარმაცევტულ ბაზარზე, ასევე მათ ნაშთებს ხელოვნური დეფიციტის არ შექმნის მიზნით, რომ რამე არ მოხდეს და ამის პრევენცია მოვახდინოთ, და ონკოლოგიურ მედიკამენტებს, რაც შეეხება ონკოლოგიური მედიკამენტებით უზრუნველყოფის ვალდებულებას, უკვე ეტაპობრივად ჩვენ იცით, რომ ამ წლიდან სახელმწიფო იღებს მთლიანად და პირდაპირი კონტრაქტებით წარმოებლებთან ჩვენ შევძელით, რომ გარკვეულ მედიკამენტებს უკვე იანვრიდან მივაწვდით ჩვენს პაციენტებს.